კარგი, მოკლედ დავიწყეთ. კარგად. მოგესალმებით უფროსო მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ თავის ჩაყოფონას. ანუ ნახეთ, გეტყვით ახლა რანაირი იქნება. დავსვამთ შეკითხვებს ერთმანეთს და ვინც არასწორს იტყვის, ჩაყოფს აი ამ წლიან წყალში. ქვაში წყალს. აი დაგანახებთ წყალი რო არის. აი. და მოდი დავიწყოთ. პირველი კითხვა. მაშინ შენთან მაქვს. რომელ წელს დავიბადე? 21-ში. არა. კაი ჩემ. 2014 წელია პასუხი. ო, კაი. ეხლა შენ. რამადენი წლისაა ნენე? ნენე აგერ რომ მეზობელია? 8. იეს გავართვი. კაი. რომელ თვეს დავიბადე? პირველასო. მ. მაისში. ყოჩა. იეს. რომელში ვარ დაბადებული? ანუ წელს თუ ის რიცხვში? წელს. წელს? 2017 წელს. არა. კი, 2017 წელს. 2023-ში. არა ხარ დაბადებული 2023-ში. 2017 წელი, 2017-ში. ო, დავიბენი. კაი. ეხლა მე ხო? ხო. რომელი ფერი არის ჩემ მეორე ადგილას, რომელიც მე მიყვარს? მეორე ადგილას? ცისფერი. არა. ცისფერი ჩემი საყვარელი ფერია. კაი. არ მე ჩავყოფ, კაი? მოიცა, ჯერ არა, ჯერ არა. სანამ არ გამოიცნობ? არა, გამოიცანი, ერთი შანსი კიდე გაქვს. ლურჯი. საიდან გამოიცანი? აი, ეხლა მე. რომელია ჩემი საყვარელი რიცხვი? შენი 6? მოიწინე ჩქარა. არა ჩემია, შენიც მოიწინე. ჩემი არის 27. ფუ, შენი 7-ს ვაპირებდი თქო. აი მე. კაი, კაი, შენ ჯერ. 27. დაიმახსოვრე შემდეგ ვიდეოში. აფა არ დავიმახსოვრებ და მე მოდარ და მომკლავს. რა კითხვა დავა? ხო. რომლებმიც ქნება? ერთ წამი. უე, აქ ხო და. დროზე ახლა. კაი. რა მიყვარს საჭმელებს შორის ყველაზე მეტად? საჭმელებს შორის? ხო. ხალადეთი. რა? ხალადეთი. არა. კაი. ესე ისა მარხვაზე რო იყოს თუ ჩვეულებრივად? მარხვა, ანუ სამარხვა არაა. სამარხვა არა? თაფლიანი პური. აუ, მე ჩავყო, მე ჩავ. მე ხომ მას არ გიშვებოდი. კაი, ეხლა შენ. რომელია ჩემი საყვარელი ფერი? წითელი. ხო, მეორე? მეორე. ვარდისფერი. აი რა? კი. იე. კაი, შენ ჯერია. კაი. ასევე რომელი მულტფილმი მიყვარს? სტიჩი. ყოჩაღ. ისა, ტელეფონზე აქვს სტიჩის სტიკერები დაგრილი. თან ლურჯია თავის საყვარელი. ხო. კაი, რომელი ცხოველი მიყვარს მაინკრაფტში? მაინკრაფტიდან? ან ჩვეულებრივად მაინკრაფტში. მაინკრაფტი. მაინკრაფტი. ძაღლი. არა. პანდა. მოიწმინდე, მოიწმინდე. შემდეგში მანამდე გამოგვიწერ თარხი. შემდეგში უკვე ფქვილზე იქნება გადაცემა. ა ფქვილი სახლში გვაქვს. კი. თუ არა რა ვეკიდეთ. კაი. აღარ ეხლა ჩვენ თვითონ უნდა ჩავყოთ რა, უმხილავ ქვაბია. კაი. არა, ყველა აყოფილებს ეხლა ღრმად. ღრმა, ეხლა ჩემი კითხვა. რა არის ჩემი საყვარელი თამაში? Minecraft. ეგ პირველზე, მე გეუბნები მეორეს. Brawl Stars. არა. კაი. არა. მათ არა გაჩ Brawl Stars ვერ ვიტან, იმიტომ წამიშალა უკვე ორჯერ აკაუნთი და ამიტომ ჩემი საყვარელი მე ლილი მყავდა. მეორე თამაში, ჩემი საყვარელი მეორე თამაში არის Roblox. რა? Roblox საერთოდ არ გიყვარდა. არა, მერე ხო დავიწყე თამაში, Roblox-ი მაგრამ Minecraft-ი უფრო მიყვარს ვიდრე Roblox, მაგრამ Minecraft პირველ ადგილასაა და Roblox-ი მეორეში. ვისაც Roblox-ი გიყვართ, დაიწერეთ კომენტარებში. და ვისაც Minecraft-ი უყვარს, გამოიწერეთ არხი. Roblox, not Minecraft, Roblox. ერთ წამი და ვისაც Minecraft-ი გიყვართ, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და გაააქტიურეთ ზარის ღილაკი. კაი. და Instagram-ზეც გამოიწერეთ. კაი, თქვენი Instagram-ია. ჩემი საყვარელი სუპი. შენი საყვარელი სუპი. გუფთა. ერთი შანსი. ბორში. რანაირად? ეგ სუპი არაა, ბორში სუპია. აი, მე ჩემ ჯერია. რომელ ფერს ვერ ვიტან მე ყველაზე მეტად? წითელს. არა. შავს. შავს ვერ ვიტან. ერთი შანსი გაქვს. აი, ჩემ წინაა ეხლა. ვარდისფრი. კოჩო. კაი, არ ჩაყო ამაში თავი. კაი, ეხლა შენ. რომელი მულტფილმი მიყვარს? მულტფილმი. შენი წინისფერია. კურდღლების სკოლა? ერთ შანსი გაქვს. შენი ტელეფონის ფერია. შუა ქალაქი. შუა ქალაქი ლურჯია? არა, არა. ერთი შანსი გაქვს. აა, ბარბი? არა, ლურჯი ადამიანი კი არაა. უბრალოდ ლურჯი ტანსაცმელი ცვია. ბარბი? ყინულებს. ყინულებს რა იყო? ბარბის? გოგო, შანსების ნუ მაძლევ კაი, ერთს მოგცემ და ვშავ. არ ვიცი. კაი, ელზა. აუ. აა! უცებ, შიქარა. რატო გამიკეთე ასე? მიდი ეხლა შენც მას მიკეთებ. ფუ, ამაში თავი რა ჩავყო, ამის და და არ დამიფურთხევია, მაგაში არ დამიფურთხევია. აი, ჩემ ერთი. ეხლა უფრო ქართულმა, ვინც ვერ გამოიცნობს, ფსკერამდე ჩაყოფს ცხვირს აი იქ. ფსკერს. აი აქ, აი აქ. აქ და გაილუწკება სახით. და მერე საღამოს დაიბანს. კაი, მოკლედ პირველი შეკითხვა. აი, გაჩე. ეს არის თუ რა მინდა გამოვიდე მომავალში. აუ. პირველ ასო მ. სხვათა შორის გარეთ ვაკეთებ მაგ პროფესიას. მეკარე. ოჩხ. ეხლა შენ. მე რა მინდა გამოვიდე? შენ. მხატვარი. არა? კი. მხატვარი. იეს! შენ ჯერია. კაი. ანუ რა რისი, ანუ რა ფონი მქონდა ჩემ წინა ტელეფონზე? კალათბურთის. კალათბურთის არ იყო ეგ. აბა. ეგ არ იყო კალათბურთის. ბიჭი იყო კალათბურთის ფორმაში. კაი. ჩა. თვალები გავახილე მაგ წრფს. აი დედა. ტელეფონი მიჯდება. კაი, ერთი შეკითხვა. აბა შენ დამისვი რა. არა, შენ უნდა დამისვი. კაი. რომელი ყვავილი მიყვარს? ვარდი. არა. ერთი შანსი მაქვს თუ ჩავმაყოფი? ჩავყო. მან თვალები არ გაახილა. სანამ ჩავყოფ, თქო გამოგვიწერეთ არხი და მერე გავთიშევთ ვიდეოს. ერთი, ერთი, ორი. მე ცუზამ რა მერე თუ ვერ გამოიცნო მე. კაი. კაი, შენ ჯერ. კაი, მეგობრებო, ეხლა მე დამესვამ. კაი, ერთი კითხვა, მერე მე დავსვიო. ხო, კაი. კაი, ერთი. რა საჭმელი მიყვარს ყველაზე მეტად მე? მაგ ხო დამისვე. კი, მაგრამ ვერ უპასუხე. აი. მაგრამ მაშინ თავი უნდა გსვა. ედი. შენ, ედი. რა საჭმელი მიყვარს მე? ყველაზე მეტად? პირველ ეს. ხ. ეხლა ოღონდ ხელადაც არ იყოს. კაი, ერთი შანსი მაქვს, ა? ბოლო. არა. ბოლო ასო. ი. ხ. ხალათიც. არა, არა ეგ. ეხლა. ხახვი. არა, ხახვიც საჭმელია. მოცა რა იყო ეს? ბა დამისველა. ერთი კითხვის პასუხი. ეხლა მე. თუ არ გამოიცნობს, გამოგვიწერეთ არხი. კაი. ეხლა რთულს დაგისვა. მიდი ჩქარაო, მიჯება ტელეფონი. რომელი საჭმელი მიყვარს? არა, რომელი საჭმელი არა. რომელი საყვარელი სათამაშოა ჩემი? დურდო. გამოგიწერეთ არხი. კაცო, ერთი კითხვა დამრჩა ჩემზე. და მე უნდა დამისვა. არა, ეხლა მე უნდა დამისვა და თუ ვერ გამოვიცნობ. მოცა. ერთი წამი. დასვა კიდევ, აუ, უხარია ჩა. კაი, დამისვი და თუ ვერ გამოვიცნობ, ჩავყო. მე ჩემ ჯერ დავსვი. რომელი? არა, მერე აღარა დავსვი. აა, კაი, მაშინ მერე ერთად. რომელი არა, რომელი ფეხბურთელიდან რომელი გმირი მიყვარს? აა, მიქა უტაძე. არა. აბა? კვარაცხელია. აუ, ბუძუს გვინდოდა მაგრამ კაი, გამოიწერეთ არხი. დაალაიქეთ ვიდეო და სანამ მე ფსკერამდე ჩავალ და დროზე ეხლა. კაი, 1 2 3. ეხლა მე თბა დასველებული მაქვს? ცოტა. მაშინ რას ვაკეთებ? მეგობრებო, ამაში ფსკერამდე რო ჩახვიდეთ, მთლიანი თავი ჩაყოფა მოგიწევთ. ხო. გამოგვიწერეთ არხი, პაკა!